გამარჯობა, დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ ხარჯების უზრუნველყოფაზე. თუ თქვენზე სარჩელი შეიტანეს მოსარჩელემ, რომელსაც სარჩელის წაგების შემთხვევაში შესაძლოა ვერ გადაიხადოს თქვენი სასამართლო ხარჯები, შეგიძლიათ სასამართლოს მიმართოთ ხარჯების უზრუნველყოფის მოთხოვნის მიზნით. ეს ნიშნავს, რომ მოსარჩელემ უნდა გადაიხადოს თანხა სასამართლოში, ან უზრუნველყოს გირაოს, სანამ საქმე გაგრძელდება. ეს ასევე იცავს მხარეს უსაფუძვლო ან ფინანსურად დაუცველი მოსარჩელებისაგან. სასამართლო აკმაყოფილებს ასეთ მოთხოვნას, თუ მოსარჩელე იმყოფება იურისდიქციის ფარგლებს გარეთ, ან იგი სავარაუდოდ გაკოტრებულია. ასევე არსებობს საფუძველი და ეჭვი, რომ ვერ შეასრულებს სასამართლოს მიერ შესაძლო ხარჯების დაკისრებას. ბევრ სუსტ სარჩელი უქმდება სამართლებრივი საფუძვლებით, როგორც კი ამის უზრუნველყოფა არის მოთხოვნილი. თუმცა, დროისა და საფუძვლების სათანადოდ გათვალისწინება აუცილებელია. ეს საშუალება არ უნდა იყოს გამოყენებული ანგარიშსწორების ან დაშინების მიზნით. იცავთ სარჩელს მხარისაგან, რომლის ფინანსური მდგომარეობა ძალიან სუსტია? დაგვიკავშირდით Lawlex Solicitor-ში. ჩვენ შემოფასებთ, რამდენად შეიძლება თქვენი საქმის ხარჯების უზრუნველყოფა, რათა არ აიღოთ რისკი, რომ ვერასოდეს დაიბრუნებთ უკან თანხას. გელოდებით.